Კანონპროექტები ევრო რეკომენდაციების შესასრულებლად პარლამენტი ინტენსიური საშემოდგომო სესიისთვის ემზადება. Პირველი სხდომა კი ოფიციალურად ხვალ გაიმართება. Დღეს კი იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევაზე იმჯერეს და უმრავლესობის სხდომა შედგა. Მანამდე კი საშემოდგომო სესიის დატვირთულ დღის წესრიგზე ბიუროზე შეთანხმდნენ. Პარლამენტის თავმჯდომარეს სამუშაო პროცესში ოპოზიციის ჩართულობის იმედი აქვს. Სოფო ბერიძის რეპორტაჟი. Კანონმდებლობს ცხელი საშემოდგომო სესია ელით. Ყოველ შემთხვევაში ამას აანონსებს პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც არც იმას გამორიცხავს საკითხების სიმრავლიდან გამომდინარე დეპუტატებმა პარასკევის ჩათვლით იმუშაონ. Ჯერ მხოლოდ ამ კვირაში პარლამენტმა ხუთი ინსტიტუტის ანგარიში უნდა მოისმინოს, მათ შორის კომუნიკაციების კომისიის, კონკურენციის სააგენტოს, ეროვნული ბანკის, საზოგადოებრივი მაუწყებლის და გასული წლის ბიუჯეტის შესრულების შესახებ. Რაც მთავარია, საკანონმდებლო ორგანომ წლის ბოლომდე უნდა დაამტკიცოს ევროპული რეკომენდაციები, რომლის განხილვაშიც პირველ კანონმდებელს ოპოზიციის შართულობის იმედი აქვს. 12 რეკომენდაციის შესრულების კუთხით არის უკვე ინიცირებული კანონპროექტები, იცით რომ ადმინისტრაციულად ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების მეტად ასახვის კუთხით რამდენიმე კვირის წინ მოხდა ინიცირება კანონპროექტის და ამ კანონპროექტს განვიხილავთ. Amas garda ombudsmenis șerchevis procesdan dakavshirebit reglamentshi svilebebis proekti ikna inicirebuli da eset skanxiluli ikneba mimdinare sasesio kwiras opozitsiis natsilis romelits khedavt rom kla uarsatskhadebs akhamde uarsatskhadeb da saparlamento sakmenobashi ჩართვაზე იმედი მაქვს რომ საკომიტეტო საქმიანობაში მაინც ჩაერთვებიან. ტრადიცია არც ამჯერად დაირღვა. რეგლამენტით გათვალისწინებული საშემოდგომო სესიის გახსნამდე ერთი დღით ადრე ბიუროს ხდომაზე ისაკითხები განიხილეს, რომელიც საკანონმდებლო ორგანოს დღის წესრიგში მთავარი თემები იქნება. ერთ-ერთი ისაკითხი, რომელზეც კანონმდებლები იმუშავებენ, ეს ერთიან ევროგადახდების სისტემაში საქართველოს გაწევრიანება იქნება. მართალია, ქვეყანა შესაბამის კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, მაგრამ გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები მაინც აუცილებელია. Კითხე ერთი წლის განმავლობაში ძალიან დეტალურად შევისწავლეთ. კვლევა, რომელიც კომიტეტმა გააკეთა, ჩვენებს იმას, რომ საქართველო დიდწილად არის მზად და აკმაყოფილებს კრიტერიუმებს, რაც საჭიროა საქართველოს გაწევრიანებისთვის ერთიანი ევროგადახდის სივრცეში. მოცულობით არის 1700 გვერდი. ასეთი მოცულობის სამუშაოები არ ჩასტარებელი, იმიტომ რომ ეს პროცესი დასრულდეს და 20 სექტემბრამდე საქართველომ გააკეთოს განაცხადი. Დღესვე საკანონმდებლო ორგანოში სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის პროექტზე პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები განიხილეს. პრეზიდენტის ვეტო დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე გავიდა. საშემოდგომო სესიის პირველივე პლენარულ ხდომაზე კი ის ერთ-ერთი ძირითადი განსახილველი საკითხი იქნება. მართველი გუნდი ვეტოს დასაძლევად ემზადება. უმრავლესობის წევრები განმარტავენ, რომ სალომე ზურაბიშვილს პარლამენტისთვის ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონთან დაკავშირებით მყარი არგუმენტები არ წარუდგენია. ოპოზიცია კი პრეზიდენტის პოზიციას იზიარებს. ეს კანონი ამ სახით მისაღები არ არის, იმიტომ რომ ის არ ემსახურება იმ ძირითად ამოცანებს, რაც სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს. Კერძოდ, ეს ადამიანის უფლებების დაცვა და სამართალდამცავი ორგანოების ეფექტურობის უზრუნველყოფა. Ამ კანონპროექტის ის ჩანაწერები, რომელიც იქნა პრეზიდენტის მიერ გაკრიტიკებული, ჩვენს მიერაც ხო გაკრიტიკებული, ასე რომ ჩვენი პოზიცია პრეზიდენტის პოზიციასთან თავდადრაშია. ვენეციის კომისიას არც ერთი სამართლებრივი შენიშვნა ამ კანონთან დაკავშირებით არ ქონია. შესაბამისად არ არსებობს არავითარი ლოგიკური არგუმენტი, რატომაც ეს ვეტო უნდა იყოს შენარჩუნებული. შესაბამისად მაღალი ალბათობით საპარლამენტო უმრავლესობა მიიღებს ვეტოს დაძლევის გადაწყვეტილებას. Პლენარული სხდომა ხვალ საქართველოს ჰიმნით გაიხსნება. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე კი დრო დეპუტატების განცხადებებს დაეთმობა. Ეს ლევან ფუჩხუას რეპორტაჟი იყო და სწორედ ახლა რეპორტაჟის ავტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, დღის ბოლო საკმაოდ დატვირთული იყო მოვლენებით. გაიმართა, ვიცით რომ გაიმართა უმრავლესობის ხდომაც. Რა საკითხებზე გამახვილდა ყურადღება? Практика გვიჩვენებს, რომ უმრავლესობა პლენარული სხდომების წინადღეს იკრიბება და მსჯელობს საორგანიზაციო საკითხებზე, იმ თემებზე, რომელიც მიმდინარე კვირაში მთავარი განსახილველი საკითხები იქნება. თემების დიდი ნაწილი, რომელსაც კანონმდებლები ყურადღებას ამ კვირაში დაუთმობენ, ჩვენ მაყურებელს რეპორტაჟში უკვე მოუყევით. უმრავლესობის სხდომის დასრულების შემდეგ კი უკვე გაკეთდა მედიისთვის კომენტარი ქართული ოცნების თავმჯდომარის მხრიდან, როგორც ირაკლი კობახიძემ განაცხადა, სხდომაზე განსახილველ საკითხებთან ერთად ისაუბრეს მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე. Ხოლ დანიშნება სასესიო სხდომები და ტრადიციულად შევიკრიბეთ, განვიხილეთ ყველა ის თემა, რომელიც იქნება სამშვილო პარლამენტის პლენარულ სხდომაზე. მთელი რიგი საკითხები იქნება გამოტანილი, არის კანონპროექტები, არის ანგარიშები და ყველაფერი, რა თქმა უნდა, მიმოვიხილეთ, მიიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილებები და ასევე მიმდინარე პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პროცესებზე ქონდა მსჯელობა.
და განვიხილეთ საერთო ვითარება, რომელიც არის ქვეყანაში შექმნილი. ეს ხო ძირითადი ამოცანა ჩვენი შეკრების. Ასე რომ საშემოდგომო სესია ხვალ 12 საათზე პლენარული სხდომით ოფიციალურად გაიხსნება. Მადლობა ლევან, ეს ლევან ფუჩხუა იყო.